გამარჯობათ ჩემო მეგობრებო, ესე იგი ვემზადებით მე და დედა, თითქმის მზად გვაქვს ყველაფერი. ხო, ხვალ წავალთ სოფელში, გავალთ სასაფლაოზე, ხო და ვნახავთ ახლობლებს, რომლებიც წლები არ გვინახია. ხო და ასე მეგობრებში და ახლობლებში ჩემ ბიძიასთან და ბიძაშვილებთან ერთად შევხვდებით აღდგომას. ხო. ნამცხრები და რაღაცები არ გამიკეთებია, ბევრი ვიდეოები და რაღაცებიც არ გადამიღია, იმიტომ რომ არ გვეძალა. რაღაცა კვერცხი შევღებე, აჩმა გავაკეთეთ რაღაცასაც სალათები, ბევრი არაფერი არ გამიკეთებია, იმიტომ რომ არ ვაკეთებთ ხალხო, ბევრს აღარ ვაკეთებთ, რომ იცოდით ასე ისე და ასე ჩატოპტოპებული, იმიტომ რომ არ იჭმება, ხშირად გადაყრა მოგვიწია ხოლმე და ესეც უდიდესი ცოდვა არის, ალბათ მაპატიე ღმერთო, ხო და ამიტომ ესე გადავწყვიტეთ. ესე ჩემო მეგობრებო, დედამ ჩააწყო კვერცხები, ამ კასრულში ასე კვერცხი ეტევაო, მაგრამ ახლა დედამ მარტო 70 კვერცხს ღებავს, იმიტომ რომ მეტი არ დაგვჭირდება. ცალკე უღებავს მართულს რაღაცა მოუტანა სპეციალური საღებავები, რომელიც უნდა ითამაშონ ბიბიაშვილიშვილმა. ამაში არის მარტო ენდრო და ხახვის ფურცლები. ეს ცოტა არის ხახვის ფურცლები, მაგრამ მაინც ჩაამატა დედამ. შარშან გავღებეთ კვერცხები და იყო ისეთი შავი, არ ვიცი, მოკლედ შევწუხდით ძალიან მე და დედა. ახლა ხო, მის ჭკუაზე მარტო ერთი ჭიქა ენდრო და ეს ცოტა ხახვის ფურცლები გავუკეთა და ვნახოთ ახლა როგორი კვერცხები გამოვა, როგორი შეიღებება. დაგვეშვალა ხელები, რომ ასეთი კვერცხები გავღებე. ვაიმე გინეჯელა ბებო. მიდი აბა. ახლა დედიცი უნდა ჩავაწყოთ აი ესეთი კვერცხი. მიდი ჩაალაკე ლამაზად შენ როგორც გინდა ის. ნელა. ერთი არ. ჩაარჭვე კარგად ბებო რომ არ გადმოყირა. ე მაქანა უნდა მოკიდო ხელი. ემას. და მეორე აგი. იყიდები. აი. აი რა ლამაზია. ახლა შენი გაკეთებული კვერცხები დაალაკე. ეკა ბებო. ეს უფრო კარგად ჩარდა და ეს ვიდრე არა. ხო? კარგად ჩაარჭვე, სხვა ადგილას ჩაარჭვე. ჩაარჭვე ბებო, თორემ მაგის ისა აქვს აქ, ცოტა ის ზევით ჩაარჭვე. ე მას. ე მაგით. ნელა, მაგი ხის კვერცხია და არ გაგიტყდება ნუ გეშინი. ე. მაქანე ჩაარჭვე კუთხეში. ვითომ არ გახსოვდა. კაი. კვერცხი რომ მქონდა. კაც ერთი ქუდი ახურიაო? ოთხ კაც ერთი. რა არის? მაგიდა? შენ ახლა ამ ბევრი ანდაზები გასწავლა, ბებიამ და ჩემზე ჭკვიანი ხარ? ახლა ეს ხის კვერცხი კიდე გაითო, რამდენჯერ ხისაა, მაგი თუ ქვის? ქვა იმდენად არ ესე იგი რა შვებით, მეცადინეობთ ბებია და შვილთაშვილი? მე რა კვერცხი მაქვს? აი, გინეჯელი. არ დაეტყა ბ. ეკლესიას უარი კარი ვერ ვნახე. ეკლესია. თუ კვერცხი. კვერცხი. მთავარია ერთად ვიყავით ორივე. და ნახე. მაგრამ სკაფს უყურეთ რომ. ხო. შენ რომელი გააკეთე აჩვენე ყველას? ეს კვერცხები შენ ჩაალაგე შიგნით? კი. და ეს სკაფი გავაკეთე შპაგატი. ეს რა არის? რა? რა გააკეთე? წკაპი არ დაადო ახლა მაქანა არ შეიძლება. სკაპას აი პაკათი როცა ჯდები ისე გავუკეთე. ვაიმე. ეგ მოდი თან დავაძახონე. ხო, დავაჯახონეს მოიცა. მოდი. დავიდე და გადაიღე. მმ. ჰა. აღარ წვერები. ხო. რა უნდა თქვა? სანამ დააჯახუნებ. ქრისტე ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად აღდგა. შეჭმარიტად. ვი! შენ გლახად დამირტყი. კაი. აღონ იქ მე რაღაც.. ისე იღე. ისეთი ფენები გავაკეთეთ, ისეთი გემრიელი ყველი დევს შიგნით. ვინც არ შეჭამს მოკვდება. ხვალ დავჭრი და შევაპიწკინებ ახლა შევდებთ მაცივარში. ხვალ დილას დავჭრი ლამაზად და შევაბრაწუნებ. ისიც მიაჩვა ასე. დავბრაწე კარგად, იმიტომ რომ დაბრაწული გვიყვარს ჩვენ..